საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა განსაკუთრებით დიდი ოდენობით პროდუქციის აქციზური მარკის გარეშე რეალიზაციის ბრალდებით მოქალაქე ელგუჯა საბაური დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა საქართველოს ტერიტორიაზე შესაბამისი აქციზური მარკის გარეშე განახორციელა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ზვირადღირებული ალკოჰოლური სასმელების რეალიზაცია. კერძოდ, საგამოძიებო სამსახურის მიერ ამოღებულია უაქციზო არაყი, ფინლანდია, ბელუგა და ნეფტი, ასევე კონიაკი, ჰენსი და ვისკი ჯეკ დანიელსი, რომელთა საერთო ღირებულება აღემატება 10000 ლარს. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორასე მუხლის მესამე ნაწილით, რაც სასჯელი სახით 6-დან 8 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. საგამოძიებო სამსახურის მიერ ქართული აქციზური მარკის დართვას დაქვემდებარებული პროდუქციის აქციზური მარკის გარეშე რეალიზაციის ბრალდებით დაკავებულია ერთი პიროვნება. გამოძიების მიერ დადგენილია, რომ ბრალდებულმა საქართველოს ტერიტორიაზე აქციზური მარკის გარეშე გადაზიდა და გაასაღა ძვირადღირებული ალკოჰოლური სასმელები. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის მეორასე მუხლის მესამე ნაწილით, რაც ითვალისწინებს 6-დან 8 წლამდე პატიმრობას.